და მაინც, როგორია CLS-ი, რომლის დანახვაზეც გოგოებს და ხელოსნებს გული ერთნაირად უჩქარდებათ. დავიწყოთ პნევმოდაკიდებით. ერთ დღესაც პარკინგზე გაიხედავთ და თქვენი მერსედესი მუხლებზე დაჩოქილი დაგხვდებათ. თითქოს შენდობას გთხოვთ იმ ხარჯებისთვის, რაც წინ გელით. ძრავებს რაც შეეხება. 4 და 7 ბიტურბო ნამდვილი მხეცია, სანამ ცილინდრების ჩაგილძვა არ მოგიწევს და მიხვდებით, რომ თქვენს ბოლო დანაზოგს ითხოვს. ვისაც შედარებით მშვიდი ძილი გინდათ, 3 და 5 ან 3 და 0 ბიტურბო საიმედო არჩევანია. აქ ვანოსების სერვისი ისეთივე გარდაუვალია, როგორც მანქანის ლარიანებში რეცხვა. და რა თქმა უნდა 5 და 5 ბიტურბო. ეს უკვე ნამდვილი AMG-ია, მანქანა, რომელიც ისეთი სწრაფია, რომ პრობლემების შესამჩნევად უბრალოდ დრო არ გრჩება. ინტერიერი ნამდვილი ხელოვნებაა ხე, ტყავი და განუმეორებელი კომფორტი. ყოველი დეტალი სტატუსზე მეტყველებს. CLS-ი მაინც სხვა ლიგაა. ეს არის ფორმა, სტილი და ის მზერა, რომელსაც ქუჩაში ყველა თვალს გაყოლებს. ისეთი ლამაზია, რომ მზად ხარ ყველაფერი აპატიო, რადგან ეს ამადღირს. დააკომენტარე, შენი CLS-ი ფეხზე დგას თუ შენდობას გთხოვს?